Gardabnis municipalitetში სასოფლო სამეურნეო ბარათები ზარიგება დაიწყო მცირემიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუნიციპალიტეტს 13800 ვაუჩერი გადასცა რომელიც გლეხებზე და ფერმერებზე უნდა გადანაწილდეს ამ ეტაპზე სასოფლო სამეურნეო ბარათი მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა 1000 ფერმერმა უკვე მიიღო შემოსულია 13800 ცალი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების სახნავი ვაუჩერი ჩვენ 4 თებერვალს დავიწყეთ უკვე 1000 ცალი დავარიგეთ 4 თებერვალს დავიწყეთ სოფელ კალინინოში ეხლაც მიმდინარეობს სამწუთას მუშაობა ვაგრძელებთ და საერთოდ ჯამში 9-დან 10000 ჰექტარამდე ვარაუდობთ მოხნათ მთლიანად გარდაბნის რაიონში 25300-მდე ბენეფიციარი ისარგებლებს ამ პროგრამით აქედან 14000 ბენეფიციარი მიიღებს სახნავ ბარათს ეს კრიტერიუმია განსაზღვრული, ვისაც გააჩნია 2500 კვადრატული მეტრიდან 1.25 ჰექტრის ფარგლებში. საქართველოს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული სამინისტროს ინფორმაციით შესაძლოა ეროვნულ გამოცდებში სიახლეები განხორციელდეს. თემაზე ქრონიკა ჟურნალისტი თამთა ცირა მოამუშავდა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდოვა. თამთა, საინტერესოა რა ითვალისწინებს ახალი ინიციატივა? Diaspora ertian eronul gamotsdebshi siakhleebis ganxortsileba igrmeba. Shesadzloa abituriyentebma saskolo gamotsdebi da eronuli gamotsdebi ertianat chaabaron. Rogor khvdebian saministros akhal gadaqvetilebas tavad abituriyentebi da pedagogebi amas uke chvens mer momzadebuli siujetidan sheitqobt. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ერთიან ეროვნულ გამოცდებში სიახლეების შეტანას გეგმავს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის თამარ სანიკიძის განცხადებით, სამომავლოდ საატესტაციო და ეროვნული გამოცდების ოპტიმიზაცია იგეგმება. ახალი ინიციატივის ფარგლებში სასკოლო გამოცდებისა და ეროვნული გამოცდების სინთეზი მოხდება და ტესტირებები სკოლის დონეზე ჩატარდება. Საუბარი გვაქვს დოკუმენტის ფარგლებში კიდევ ერთხელ გამოცდების გარკვეულ ოპტიმიზაციაზე, ანუ რომ მოხდეს საატესტაციო გამოცდების და სკოლის საატესტატო გამოცდების და მისაღები გამოცდების დაახლოება და შერწყმა ერთმანეთთან. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ეს არის საკმაოდ შრომატევადი სამუშაო, იდეის დონეზე მუშავდება, მაგრამ ამ წელს ამ კუთხით სიახლეს უნდა ვაკეთოთ. აღნიშნულ სიახლეს დადებითად ხვდებიან როგორც საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლები, ისე აბიტურიენტები. მათი თქმით 12 სხვადასხვა პროგრამის მქონე საგნის ჩაბარების ნაცვლად საატესტატო და ეროვნული გამოცდების სინთეზი აბიტურიენტებს საგამოცდო პროცესს გაუმარტივებს. Ეს ორი გამოცდა, რომელიც ცალ-ცალკე ბარდება საატესტატო და ეროვნული, გარკვეული ტიპის წინააღმდეგობებს თუ დისკომფორტს ქმნის მოსწავლისთვის. Მაგალითად, ის რომ მოსწავლეს უწევს ბევრი საგნის ჩაბარება. Ან 4 საგნის მე-11 კლასში, მერე კიდევ 4-ის მე-12 კლასში და მერე კიდევ ივლისის თვეში დამატებით იმ ეროვნული გამოცდების ჩაბარება. Გარდა ამისა, მოსწავლეს უწევს რამდენიმე საგანში მეცადინეობა თან განსხვავებული პროგრამით. Საატესტატო და ეროვნულის პროგრამა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან და ბავშვები ხშირად ძალიან იტვირთებიან, იმიტომ რომ არიციან სად როგორი მეცადინონ და ამიტომ ჩემი აზრით საინტერესოა თან ეს უფრო მეტ ფუნქციას დააკისებს სკოლას. ამ დროისთვის განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ახალი ინიციატივაზე მუშაობა მიმდინარეობს. წელს ამ კუთხით სიახლეები არ განხორციელდება. Ახალი ინიციატივა 2016 წლამდე განსაზღვრული ეროვნული სასწავლო გეგმის შესრულების შემდეგ გამოქმედდება. Დიდი მადლობა თამთა პირდაპირ ეთერში თამთა ცირა მოასაუბრობდა. Ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია იწყება დღეიდან 17 მარტის ჩათვლით ყველა აბიტურიენტმა, ვისაც 2015 წელს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებაში უნდა ჩააბაროს, რეგისტრაცია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე უნდა გაიაროს. რეგისტრაცია უნდა გაიარონ იმ სტუდენტებმაც, ვისაც სასწავლო გრანტის მოპოვება და ან გაუმჯობესება სურს. Დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდების რეგისტრაცია, რომელიც გაგრძელდება 17 მარტის ჩათვლით. Რეგისტრაციის მსურველებმა უნდა გაიარონ რეგისტრაცია მხოლოდ ელექტრონულად. Მათ არ ჭირდებათ რესურსენტში რაიმე დოკუმენტის წარდგენა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დღეს პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია დაიწყო. რეგისტრაციის გავლა საქართველოს მასშტაბით არსებულ საინფორმაციო ცენტრებში, რესურს ცენტრებსა და პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განმახორციელებელ დაწესებულებებშია შესაძლებელი. ნებისმიერ მსურველს, რომელსაც სწავლის გაგრძელება პროფესიულ სასწავლებლებში უნდა, რეგისტრაციის გავლა 5 მარტის ჩათვლით შეიძლება.
გახსნილია ბაზები, შესაძლებლობა იმისა, რომ მოვიდნენ და დარეგისტრირდნენ არსებობს. მოგახსენებთ, რომ ასევე რომ ჩვენ კოლეჯში ამჟამად რეგისტრაციები მიმდინარეობს 15 სპეციალობაზე, უმეტესად ესენი არის ტექნიკური სპეციალობები, უფრო ეს 15-ვე სპეციალობა ძალიან პოპულარულია და დასაქმებადია. ამიტომ უკვე დღეს ბევრი დაახლოებით 100 ადამიანი მოვიდა. Citelas Basiuri Gavrtselebis provincias biznit poliklinikebshi jamrtolobis tsdobis gatsema aktivurat mimdinareobs. Sakartvelos mtavrobam akhali gankarguleba gamosa, romlis tanakhmadats profesiul da umagles saganmanatveblo datsesebulebs arasrulad atsvili an autsreli pirebis gamolena daevalat. Rusavis meore samkurnalo diagnostikur tsentrs mtsnobis asagebat ukve 1000-amde mostavlis mshobelma mimarta. Jamrtolobis tsnobis gatsema 29 yanvars daiqo. ჩვენგან გაიცემა ფორმა 100-ის სახით ექიმის მიერ გაცემული ცნობა მხოლოდ წითელ და წიტურა ყბაყურაზე რამდენად არის აცრის სტატუსი შესაბამისობაში 29 იანვრიდან დაიწყო ამ ფორმა 100-ის გაცემა და დღეისათვის გაცემული 10000-ზე მეტი ცნობა ოჯახური ძალადობისა და მასთან დაკავშირებული პრობლემების შესახებ ისაუბრეს დღეს რუსთავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. არასამთავრობო ორგანიზაცია სიქას მიერ მოწყობილ კონფერენციაზე ის მოსწავლეებს გამოავლინეს, რომლებმაც ძალადობის თემატიკაზე საუკეთესო ნამუშევრები წარმოადგინეს. ჟიურიმ ახალგაზრდების მიერ მომზადებული 20 ნაშრომიდან 3 საუკეთესო შეარჩია. პროექტი მოსწავლეების ცნობერების ამაღლებას ისახავდა მისნად. Უფროსკლასელმა დაწერეს ესეები თემაზე ოჯახური ძალადობა ძირითადად და ზოგადად ძალადობაც, მაგრამ ბავშვებმა ის ოჯახური ძალადობა ერთ-ერთი როგორც მთავარი თემა. ყავდა მოწვეული ჟიური. ჟიურიმ შეარჩია წარმოდგენილი თემებიდან 3 საუკეთესო. მოწვეული კონკურსი შეეხებოდა ოჯახური ძალადობის თემას. ჩემი სკოლიდან ვიყავით 2 მოსწავლე და ჩემი ფიქრობ, რომ ესეთი კონკურსები მნიშვნელოვანია ცნობიერ სამაღლების, ცნობიერების სამაღლებისთვის მოსწავლეებში. Sokar Georgia Gazikakheti ganxadebas avrtselebs regionaluri ofisis Rustavis servis tsentri. Gatsnobebt rom saqirobis shemtkhvashi kerzot gazisonis shemchnavishas an bunebrivi gazis miqodebashi nebismeri sheferkhabis dros dakhmarebis migebistvis dareket tskheli khazis nomerze 114. Pirdapir etershi ramdenime tsutshi reklamis shemdeg davbundebit. Khronika pirdapir etershi brundeba. Tbilisis da Manchesteris Interpolis eronuli tsentraluri biuros tanamshomlobis shedegat mqlolobis braldebit zebnili piris ekstradatsia ganxortselda. Dakobulma 2005 tsilis 15 marts gardavnis rayonis sopol Norioshi shurizebis miznit danis dartmit sasiqdilo dazieneba miaqena tamas Abramishvils, romelis savadmqoposhi miqvanisas gardaitsvala. აღნიშნულმა პიროვნებამ 2005 წელს გარდაბნის რაიონის სოფელ ნორიოში შურისძიების მიზნით დანის სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა საქართველოს მოქალაქეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაკავებული საქართველოში ექსტრადიცია 10 თებერვალს განხორციელდა. დღეს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მოსახლეობას 2014 წელს განხორციელებული სამუშაოების შესახებ ანგარიში წარუდგინა და 2015 წლისთვის დაგეგმილი პროექტები გაცნო. უწყებამ გასულ წელს 890 მილიონიანი ლარის ღირებულების სამუშაოები ჩაატარა. გავამახვილეთ ყურადღება ძირითად პროექტებზე, რომელიც ამ წელს განხორციელდა. ეს იყო 40 კილომეტრიანი ქაროსნული ავტომაგისტრალის გახსნა, ეს იყო 19 ნაგავსაყრელის მოწესრიგება და სტანდარტებზე მოყვანა, ეს იყო დაახლოებით 82 ობიექტი წყალმომარაგების სისტემაში და წყალანერების სისტემაში, რომელიც მოწესრიგდა. თეთრმუდის მშენებლობა იყო დაწყებული 14 წელს და დაპროექტება საბაგიროების ჭიათურაში. 2015 წელში გვაქვს გაზრდილი ბიუჯეტი დაახლოებით მილიარდი ლარი, უფრო სწორედ პირველი მონაცემ ებით საუბრობთ ეს ბიუჯეტი კიდე გაიზრდება წლის განმავლობაში და მედარწმუნებული ვარ რომ ბევრად უკეთესი შედეგი ექნება 2014 წელი ნამდვილად იყო წარმატებული წელი უამრავი პროექტი განხორციელდა როგორც მთლიანად ქვეყნის და რეგიონალური მნიშვნელობის როგორც არის ამოსავლეთ დასავლეთის ჩქაროსნული მაგისტრალი ასევე რეგიონული გზები ნაგავსაყრელების მოწესრიგება პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით უნგრეთს ეწვია. შეხვედრების დაწყებამდე ირაკლი ღარიბაშვილი ბუდაპეშტის გმირთა მოედანზე მივიდა. მთავრობის მეთაურმა ყვავილებით შეაკო გმირთა მემორიალი და პატივი მიაგო უნგრელ გმირთა ხსოვნას. სამთომომზადების სკოლაში შუალედური სამთომომზადების ზამთრის კურსი მიმდინარეობს. სწავლება ნატოს პარტნიორობის მშვიდობისთვის პროგრამის ფარგლებში ტარდება. კურს ნატოს წევრი პარტნიორი ქვეყნების 12 სამხედრო მოსამსახურე გადის. სმენელების სწავლების წარმატებით გავლის სერტიფიკატებსაც მიიღებენ.
კურსზე მონაწილეობას ღებულობს თურქეთის, სომხეთის და საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურეები. ხოლო პირველ ეტაპზე აბული სამთო სასროლეთზე ასევე საფრანგეთის შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურეები ესწრებოდნენ. პირველ ეტაპზე მიმდინარეობდა აბული სამთო სასროლეთზე მაღალმთაში სროლის კურსი. სამსახურეებმა სხვადასხვა სირთულეებზე და სხვადასხვა პოზიციებიდან ისროლეს. ამის შემდეგ სამთავმზადების შუალედური კურსის მეორე ეტაპზე ჩვენ ჩამოვედდა გუდაურში, სადაც მათ გაიარეს და გაიხსენეს საბაზისო კურსზე გავლილი თხილამური დაშვება, დაბრკოლებების გადალახვა. ოცდაათამდე მიგრანტი დაიღუპა იტალიის ტერიტორიულ წყლებში. მიგრანტები ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნებიდან ევროპაში ცდილობდნენ გადასვლას, თუმცა მოულოდნელად მათ ნავს ძლიერი ტალღები დაატყდა თავს. ნავზე სულ 105 მგზავრი იმყოფებოდა. რუსეთის სადაზვერო ჯარებმა დღეს ქვეყნის სამხრეთ რეგიონში უკრაინის საზღვრებთან ახლოს წვრთნები დაიწყეს. სამხედრო სწავლებაში სულ 2000-მდე ჯარისკაცი მონაწილეობს. გავრცელებული ინფორმაციით სწავლება დაახლოებით ერთ თვეს გაგრძელდება. ხვალ ბელორუსის დედაქალაქში 4 ქვეყნის ლიდერები უკრაინის კრიზისის დარეგულირების გზებზე იმსჯელებენ. Paralelurat vrtseldeba informatsia rom Barack Obamas Ukrainis iaraghet momaragebis shesakheb gadaqvetleba am dromde ar meuqia. Misitkmit saubaria ara Rusetis armiis ganadgurebaze, aramed Ukrainisvis tavdatsvitis samushaoebit mkhardaqeraze. Ყველაზე პრესტიჟული მუსიკალური პრემიის გრემის დაჯილდოების 57 ცერემონია გაიმართა. საღამოს ტრიუმფატორი გახდა ბრიტანელი მომღერალი სემ სმიტი. მისი სიმღერა დასახელდა წლის საუკეთესო ჩანაწერად. ცერემონიაზე ბიონსეს 3 გრემი ერგო. Სანამ ამინდის პროგნოზ გაგაცნობთ, გეტყვით, რომ დღეს სამშაბათია და ტრადიციულად 21 საათსა და 30 წუთზე გადაცემა მართლმსაჯულება დაიწყება. გადაცემაში დღეს შრომის კოდექსზე ისაუბრებენ. ახლა კი ამინდის პროგნოზ გავეცნოთ. Წალკაში დღისით პლუს 4 გრადუსი იქნება, ღამით მინუს 3 გრადუსი, თეთრ წყალში დღისით პლუს 6, ღამით მინუს 2. Თბილისში პლუს 2 იქნება, დღისით ღამით მინუს 8 გრადუსი. Ponji plus 8 იქნება დღესით ღამით 0. Ხარკოვში plus 9 გრადუსამდე გათბება დღე, ღამით plus 1 იქნება. Თბილისში plus 9 იქნება დღესით ღამით minus 1. Გარდაბაში plus 10 იქნება დღესით ღამით plus 1 გრადუსი სითბა. Რუსთავში plus 10 დღე, ღამით plus 1. ქრონიკა ცხრის ნახევარზე დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.